Yeah, we need it. So what else is there? We can even see. This is the favor of chief. Waiting before they leave. Carl Bildt-ი არის ერთ-ერთი არქიტექტორი იმ ევროპული პოლიტიკის, რომლის ფარგლებში ცხელი მოვაწერეთ ასოცირების შეთანხმებას. ამიტომ ამ ადამიანს უზარმაზარი ღვაწლი აქვს ჩვენი ქვეყნის საქართველოს წინაშე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის იყოს მუდმივად, სრულად და კარგად ინფორმირებული ჩვენს პრიორიტეტებზე, ჩვენს პრობლემებზე, იმაზე თუ რა გეგმები აქვს საქართველოს მის ევროპულ მომავალთან დაკავშირებით და რა მდგომარეობაა საქართველოს შიგნით შიდა განვითარების კუთხით. სწორედ ეს იყო ძირითადი საკითხები, რაზეც ვისაუბრეთ. ჩვენი ევროპული ინტეგრაციის გაგრძელება, ჩვენი ევროპული პერსპექტივა, საფრთხეები, რომელიც არსებობს საქართველოში რუსეთთან და რუსული პოლიტიკიდან გამომდინარე და ბუნებრივია მიმდინარე არჩევნები და შიდა პოლიტიკური სიტუაცია. ეს იყო ძირითადი თემები, რაზეც გქონდა ძალიან კარგი გულახდილი საუბარი, იმიტომ რომ განმეორდები, ბატონი ბილტი არის ის ადამიანი, რომელსაც ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მეტი აქვს გაგერთებული საქართველოს წარმატებისთვის და ვისი უზარმაზარი წვლილიც არის იმ წარმატებულ ხელმოწერაში, რომელიც რამდენიმე დღის წინ შედგა. კარლ ბილტი გახლავთ ის ადამიანი, ვინც რადექსი კორექსანთან გახლავთ ერთ-ერთი თანაავტორი ამ იდეის, რაც აღმოსავლეთ პარტნიორობა ქვია, რისთვის მას დიდი მადლიერება ეკუთვნის ყველა ჩვენთაგანისგან და ის აგრძელებს ასეთად ყოფნას, ანუ საქართველოს საბოლოო ინტეგრაციის ინტეგრაციამდე ევროპულ სივრცეში. ეს მისია, როგორც მოგესალმებით, არ არის დამთავრებული, ამიტომ თქვენო მასთან შეხვედრა და დისკუსია იმ თემაზე, რა არის ჩვენი მთავარი საგარეო გამოწვევები ამ გზაზე და საშინაო გამოწვევები ამ გზაზე, რომელიც ძირითადად სამწუხაროდ ჩვენი მთავრობისგან მომდინარეობს, მაგრამ მაინც. სულ ყველა ამ საკითხზე გახლავთ დისკუსია.